არჩევნებმა მნიშვნელოვანი დარღვევების გარეშე შვიდ გარემოში ჩაიარა საუბნო საარჩევნო კომისიებში არ ქონია არანაირ სერიოზულ ხარვეზებს ადგილი. 20 საათის მონაცემებით, რომლებიც გახლავთ წინასწარი მონაცემები აქტივობის, არჩევნებში მონაწილეობა მიიღო ყველა საარჩევნო ოლქში მეორე ტურში 617451-მა ამომრჩეველმა, რაც მეორე ტურის ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 36%-ია. თბილისში 20 საათისთვის მივიდა 316014 ამომრჩეველი, რაც თბილისის ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 34.3%-ია. თუ შედარებას მოვახდენთ, 15 ივნისის არჩევნებში თბილისში საბოლოო აქტივობა იყო 27.3%. ასევე გაცნობებთ, რომ მას შემდეგ, რაც CSCO მიიღებს საუბნო საარჩევნო კომისიების შემაჯამებელ ოქმებს, ეს დოკუმენტები აიტვირთება ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე და ყველას ექნება საშუალება, რომ თვალი ადევნოს ამ პროცესს. მე ასევე მინდა გამოვაცხადო სხვა საარჩევნო ოლქებში აქტივობის მაჩვენებლები 20 საათისთვის. ყვარელი 20 საათისთვის აქტივობის მაჩვენებელი გახლავთ 39.87%, თელავი 37.1%, ახმეტა 48.45%, თიანეთი 45.76%, რუსთავი 34.12%, ცხეთა 47.51%, გორი 29.56%, თერჯოლა 54.34%, ბაღდათი 44.72%, ხონი ყველაზე მაღალი აქტივობის მაჩვენებელი გახლავთ 62.4%, ტყიბული 41.92%, ოზურგეთი 50.98%, ლანჩხუთი 52.12%, მარტვილი 27.8%, ფოთი 31.27%, ბათუმი 26.1%, ქობულეთი 27.74%, ხოლო ხულო გახლავთ 44.17%. როგორც ხედავთ, ძირითადად ყველაზე დაბალი აქტივობის მაჩვენებლები აისახა ბათუმსა და ქობულეთში, ყველაზე მაღალი აქტივობის მაჩვენებელი არის ხონში. ასევე აქტივობა საკმაოდ მაღალი მაჩვენებლები არის წარმოდგენილი სხვადასხვა რეგიონებში. თბილისში კი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, საბოლოო აქტივობის მაჩვენებელი წინასწარი მონაცემებით 20 საათისთვის გახლავთ 34.3%. მე მინდა საარჩევნო ადმინისტრაციის სახელით მადლობა გადაუხადო თითოეულ ამომრჩეველს, რომელიც მივიდა დღეს საარჩევნო უბანთან და გამოხატა თავის პოზიცია. მინდა ასევე მადლობა გადაუხადო არჩევნებში ჩართულ ყველა მხარეს საარჩევნო პროცესის წარმართვაში მათი მხარდაჭერისა და ხელშეწყობისთვის. ჩვენ სიმშვიდე და ამომრჩევლებს მისცენ ის ნაზალადებში მომხდარ ფაქტთან, სარეკლამო რგოლთან დაკავშირებით ზოგადად